ევროკავშირის საბჭოს პოლიტიკური და უსაფრთხოების კომიტეტის წევრი ელჩები ამ წუთებში ქვეყნის პრეზიდენტს მიხელ სააკაშვილს ხვდებიან. შეხვედრა სასტუმრო ქორთიერდ მერიოტში მიმდინარეობს. დიპლომატები უკვე შეხვდნენ საგარეო საქმეთა მინისტრს მაია ფანჯიგიძეს. რა განცხადებები გაკეთდა შეხვედრის შემდეგ, ნათია ორველაშვილი ჩაგვრთება ახლა პირდაპირ ეთერში და ინფორმაციას მისგან მივიღებთ. Პირველ რიგში გეტყვით, რომ საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრა სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. რამდენიმე წუთის წინ კი დასრულდა შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრთან და მის მოადგილესთან, როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ მაია ფანჯიკიძემ განაცხადა. ამ შეხვედრაზეც მთავარი თემა იყო საქართველოს საოკუპაციო ზოლზე მიმდინარე პროცესები. მაია ფანჯიკიძე ამბობს, რომ ევროკავშირის პოზიცია საქართველოს კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში არის ძალიან მტკიცე და პრინციპული და ეს დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა. მე აქვე შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის ელჩები დღეს სოფელ დვანში იმყოფებოდნენ და ისინი ადგილზე გაეცნენ ვითარებას. აქ იმყოფება პატა ზაქარეიშვილიც რეინტეგრაციის საკითხებში, სახელმწიფო მინისტრი, რომელიც ასევე შეხვდება ევროკავშირის დიპლომატებს. ჩვენი მხრიდან მივაწოდეთ ინფორმაცია რუსეთის პოლიტიკის, რუსეთთან პოლიტიკის შესახებ, ანუ საქართველოს მცდელობაზე გაუმჯობესოს ურთიერთობები რუსეთთან. ამ კონკრეტული მიმართულებით მიღწეულ პოზიტიურ დინამიკაზე, მაგრამ ამავე დროს იმ წლებზე, რომელიც არის რუსეთის მხრიდან, განსაკუთრებით კი ადმინისტრაციული საზღვრის გარშემო მავთულხართებისა და თხრილების გავლების შესახებ. თქვენ ერთად ერთი მოკავშირე ევროკავშირის და მოკავშირე საქართველოს არის ევროკავშირი და მაქსიმალურად ვეხმარება როგორც დიპლომატურ დონეზე, ისე ქვეყნის მხარდაჭერის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ გამყოფ ხაზის გასწვრივ მუშაობს სწორედ ევროკავშირის სადიპლომატიო მისია. სხვა არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია არ მუშაობს ჩვენთან. გაერო და ეუტო დაბლოკილი იქნა 2008 წელს, მოგეხსენებათ. აქედან გამოდა ჩვენს უაღრესად მნიშვნელოვანი ევროკავშირის როლი. ამიტომ ამაზე იქნება საუბარი. ევროკავშირის ელჩები დღის ბოლომდე განაგრძობენ შეხვედრებს. დღის ბოლოს შემაჯამებელი პრესკონფერენცია გაიმართება და შეგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება კიდევ ერთი შეხვედრა ამჯერად საქართველოს პრეზიდენტთან. მადლობა ნათია. ეს ნათია ორველაშვილი იყო. რამდენიმე წუთში ევროკავშირის ელჩები მიხელ სააკაშვილს